უკანონო გასაყრელების პრობლემა გორის მუნიციპალიტეტში. სამშენებლო და საყობა ცხოვრება ნარჩენები დიდი რაოდენობით ყრია კვერნაკის დასახლებაში. იმის მიუხედავად, რომ მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ფუნქციონირებს ნაგავსაყრელი, მოსახლეობა თავს არიდებს სამშენებლო ნარჩენების გადაყრისთვის დაწესებული თანხის გადახდას და ნაგავს ბუნებაში ყრის. გარემოს დაცვითი ზედამხედველობის სამსახურმა ტერიტორიის დასუფთავება გორის მერიას დაავალა. ვინაიდან მერიამ ვერ უზრუნველყო მისი კუთვნილი ტერიტორიიდან სამშენებლო ინერტური თუ სხვა ნარჩენების დროულად გატანა, მუნიციპალიტეტი 500 ლარი დაჯარიმდა. Sancțiile nu cu ei გავიდა, თუმცა ტერიტორია ისევ დაბინძურებულია. Რატომ? Ამის გარკვევა Nino Pisadze და Mihail Janezashu მასწავლეს. Ეს არის ჩანაგვი. Კახაზე ჩანაგვი ჩამოიტანა ვიღაცა კამფეტები, კეჩენიები და ეს ჩანაგვი როცა ხალმე ჩამოვა დავწო ხალ კეჩენი ახანაგები შეიძლება საქონელი დაგვიდის. აი მამიკო და 3500-იანი დროხა. 15-20 ლიტრი დროხა მამიკო. Კვერნაკის დასახლების მაცხოვრებლები ამ ჭალას საქონლის საძოვრად იყენებენ. აქაურობა თითქმის ნაგავსაყრელადაა აქცეული. მოსახლეობამ ჭალას შესასვლელში კარებიც კი გააკეთა, რომ ეს პატარა ტერიტორია მაინც დაეცვა დაბინძურებისგან, თუმცა აქ მოსულებს ყოველდღე ნაგავი დაყრილი ხვდებათ. კანონდარღვევის გამოვლენა კი თითქმის შეუძლებელია. ნაგავსაყრელად აქციეს ტერიტორია. აი კამფეტების და შოკოლადების ნარჩენები მოიტანეს, პიპეჩერის ნარჩენები. ჩამოვიდა ჩვენი ჩვენი საარჩევნო წელი საქონელია, მეტი არა პენსიონერებს. საძოვრად იყენებს. საძოვრად ვიყენებთ ამ ტერიტორიას, მოყვავს მოსახლეობას და ნიგრიობით დავდეთ იმას. ჩამოვიდა და მოკვდა 3400-იანი დროხა. 20 ლიტრიანი დროხა მომიკვდა. იმის გამო რომ დაყარეს აქა ეს შოკოლადის ნარჩენები, პეჩერის ნარჩენები. არ ვიცი ვინ მოიტანა, ხონდა ეს მაღაზიის არალეგალურად მოიტანეს და დაყარეს აქ. ნაგავსაყრელი ხო არის იქით, იქ არ ჩააქთ. ვინაიდან გადასახდელია იქა და არ იხდიან საფასურს. ასე გამოიყურება კვერნაკის მთის ნაწილი. აქ უკანონოდაა დაყრილი სამშენებლო ინერტული თუ საყოფაცხოვრებო ნარჩენები. ამ ადგილს ერთი მხრიდან ქალაქის სასაფლაო ესაზღვრება, მეორე მხარეს კი დასახლებაა. უკონტროლო დაყრილი სამშენებლო და სხვა სახის ნარჩენები განსაკუთრებულ პრობლემას თამარ მეფის ქუჩის მაცხოვრებლებს უქმნის, რომელიც ნაგავსაყრელად ქცეული ადგილიდან დაახლოებით 1 კილომეტრში ცხოვრობენ. ადგილობრივები ამბობენ, რომ ნარჩენები სატვირთო მანქანებით ძირითადად ღამით მოაქვთ. Tu kira mei ari, cola akit mut, cola akit qriyan da ra vitsi. Zan she tsukhebulebi vart. Rato iqreba ak nagavi, ranagavi ara. Ar vitsi, ay kha visas dachideba da vins ezareba vtkva tsasulans, qriyan akve guqriyan da ra vitsi kha. Ez mankanebi zalyan gvatsukhebs, es didi mankanebi khreshis mankanebi dadian da bavsh. Mtveria ver gamodivat, ese ver vjdebit garet. Панჯარაზე ხო სიჟის არის რომ გავაყო და ჰაერი შემოვიდეს დილით ან რაღაც. უდა გამკაცეთ ყველაფერი ხარ არც მე დავყრი არც ის დაყრი და ყველა უდა მიიღო ზომა და თავი უდა იყოს. აბა რა. ეგრე ვერ უყარაულდებით ყველას რომ ვისაიდან აყრის, მაგრამ თუ ხედავთ თუ ჩხუბობთ, მაგრამ იმაზეც მე მოგვდის უსიამოვნება რომ ძირითადად სამშენებლო ნარჩენებს. სამშენებლო ზოგი სახლის ასყრის ნაგავს, ზოგს ეზარება, იქამდე მისულ და პარკი ზოგი რაღაც გდია. ჩვენგან ნაგავსაყრელი არის იქითა მხარეს ბოლოში. Შორს არის საკმაოდ და სამშენებლო ნაგავს ჩაოლებრივი ნარჩენებს ხალხი და ზოგი არ ვიცი ალბათ შენებლობებიდან მოაქვს და აქვე სადღაც 800 მეტრში ყრიან აქეთ საძოვრებიც არის. ძროხები ყავს მეზობლებს, იქ აძოვებენ და გვერდითვე ბაღებიც გვაქვს იქ. და იქ ყრიან ბევრჯერ შენიშნაც მიგვიცია რაღაც არც ნიშანი ადგას რომ ნაგავსაყრელი იქეთ არის და იქით უნდა წავიდნენ უბრალოდ. ჩვენ კი შენიშნას ვაძლევთ, მაგრამ არავინ ვინც მისახედი არ ხედავ. თვითნებური ნაგავსაყრელით გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი მას შემდეგ დაინტერესდა, რაც არსებული პრობლემით ადამიანის უფლებათა დაცვის ცენტრმა მიმართა. რადგან მერიამ ვერ უზრუნველყო განსაზღვრულ დროში სამშენებლო და ინერტული მასალების გატანა, გორის რაიონულმა სასამართლომ ის ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის და ნარჩენების მართვის კოდექსის ორი მუხლით დარღვევად ცნო და 500 ლარით დააჯარიმა. მიუხედავად იმისა, რომ მერი აღიარებდა ამ სამართალდარღვევას, მათ სამწუხაროდ დღემდე არ განხორციელებიათ არავითარი რეაგირება. თითქმის 9 წელზე მეტი არის უკვე გასული და ჩვენ დამატებით მივმართეთ კიდევ აპრილის თვეში მუნიციპალიტეტის მერიას, თუ რა ღონისძიებები გაატარეს ამის შემდეგ, ანუ დაასუფთავეს თუ არა ტერიტორია, თუმცა ფაქტია, რომ ნახეთ, რომ არ არის დასუფთავებული ეს ტერიტორია.
ام پاسخ استان افیسیال رو پاسخ اسمی غیبی شم دک چون اون که گیم اوترا میومارت ات ساسامارلوس را تا اون که ساسامارلوس زالی داوا والو دا واید زولت گوریس مونیسیپالیتی اسمیریاروم دا سوپتا اوس تریتوریا ساسامارلوس دادگانی لبیدن اکسی توی گاویدا پرابلمیس مسکواره بلاد راگونیس بیزگاتاره باز گیم اوس گوریس مونیسیپالیتی اسمیریا میریاشی چون ات خوبس اریلی تو پاسخ اس Goris municipalitetii შესაბამისი სამსახური ინტენსიურად დასუფთავებს მუნიციპალურ სივრცეებს. Ძალიან სამწუხაროა, მაგრამ მოსახლეობა ინდიფერენტულია საერთო სარგებლობის სივრცეების მიმართ და არ უფრთხილდება მათ. Მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ფუნქციონირებს ნაგავსაყრელი, რომლის მოვლა პატრონობას ახორციელებს მყარი ნარჩენების მართვის კომპანია. აღნიშნულ ნაგავსაყრელზე იყრება როგორც საყოფაცხოვრებო, ასევე სამშენებლო ნარჩენი. Ამის მიუხედავად, მოსახლეობა ქაოტურად, თვითნებურად და უკანონოდ აგრძელებს გარკვეულ ტერიტორიებზე სხვადასხვა სახის ნარჩენის დაყრას. Goris municipalitetis შესაბამისი სამსახური მსგავსი ფაქტების ჩადენის იდენტიფიცირების შემთხვევაში, რაც ძალიან რთულია, მის მიმართ ახორციელებს კანონით გათვალისწინებულ ღონისძიებებს. Გარემოს დაცვითი ზედამხედველობის სამსახურში აცხადებენ, რომ თუ გონივრულ ვადაში ტერიტორია არ დასუფთავდება, კატარდება კანონით გათვალისწინებული ღონისძიებები და არაა გამორიცხული მერიას კიდევ ერთი ადმინისტრაციული სახდელი დაეკისროს. Გარემოს დაცვის სამსახური მოუწოდებს მოსახლეობას სამშენებლო თუ სხვა სახის ნარჩენები მუნიციპალიტეტის მიერ ნებადართულ ტერიტორიაზე მიიტანოს. Ასეთი კი ეს ნაგავსაყრელია, რომლის მოვლა პატრონობას მყარი ნარჩენების მართვის კომპანია ახორციელებს. Როგორც კომპანიაში განმარტეს მოქალაქეს ერთი ტონა სამშენებლო ნარჩენში 10 ლარის გადახდა უწევს. Ამ თანხის გადახდას, რომ თავი არიდონ ნაგავს ხშირად ასე ქაოტურად ყრიან. Დამრღვევი ადგილზე ვერ გამოვლინდა და შესაბამისად კანონი გვაძლევს იმ უფლებას, რომ თუ დამრღვევი ადგილზე ვერ გამოვლინდა, მუნიციპალიტეტი არის ვალდებული და სუფთაოს. ჩვენი მხრიდან გაკეთდა შესაბამისი შეტყობინება, წერილობითი ფორმით გადაეცა მუნიციპალიტეტს, განესაზღვრა გონივრული ვადა, რათა დაესუფთავებინა ზემოაღნიშნული ტერიტორია, ვინაიდან განსაზღვრულ ვადაში ვერ დაასუფთავა მუნიციპალიტეტმა, ჩვენ შემოვიფარგლეთ საჯარიმო სანქციებით, სასამართლოს მეშვეობით. Da, რაც შეეხება დღეს მდგომარეობით, რა შეიძლება გაკეთდეს, რა თქმა უნდა, გავაკეთებ კიდევ მიწერილობას და მიწერილობის პირობების შეუსრულებლობაზე ისევ იქნება გაზრდილი საჯარიმო სანქცია. დაასუფთავებს თუ არა მერია ამ ტერიტორიას ჯერ უცნობია. ასე ქაოტურად დაყრილი ნაგავი კი უარყოფით ზემოქმედებას ახდენს როგორც ადამიანის ჯანმრთელობაზე, ასევე გარემოზე.